Ჯაჭვიანი არ არის მარტო სოსო ჯაჭვიანი, პრეზიდენტი მკლავჭედის ფედერაციის, ვახტანგ მუსელიანი საქართველოს მკლავჭედის ფედერაციის დამფუძნებელი, მალხაზ ხვედელიძე უფროსი მწვრთნელი და დათოლ ორქიფანიძე საქართველოს მკლავჭედის ფედერაციის წევრი, მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი. აქვე გეტყვით, რომ ჩვენ მეგობრებო შევთავაზეთ სტუმრობა და გადაცემაში მონაწილეობა გიორგი არეშიძესაც და ლერი ხაბელოვსაც, მათ ეს შეთავაზება არ მიიღეს. ბატონო სოსო, გისმენთ, რა ხდება მკლავჭედის ფედერაციაში? აი, მუქარა პირველი რაც მედიას მოხდა ყურში, ეს მუქარა მართლა იყო თქვენი მისამართით? ქალბატონო სოფო, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და მე მინდა აღნიშნო რა, რაც მთავარია ალბათ. და მე მივალთ და ყველა აქ ჩვენი მეგობრები არიან და ყველას მიეცემა საშუალება, რომ ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომი რო იყო, მაშინ არ გაკეთებულა ამდენისი უჟეტი, რაც რუსთავიორმა და იმედმა გააკეთეს ამ კლავჭიდთან დაკავშირებით. რატომ თქვენი აზრით? ჩემი აზრით არ იყო ეს აქტუალური თემა. თქვენ თვითონ ბრძანეთ, რაც ხდება კლავჭიდის ფედერაციაში, რაც ხდებოდა ეს წლებია, 2015 წლიდან დაიწყო ეს პრობლემები, როცა კლავჭიც ერთხელ და სამუდამოდ მე მაშინ პარლამენტის წევრი ვიყავი და ბატონი დათოც პარლამენტის წევრი იყო მერვე მოწვევის, რა თქმა უნდა დამსახურებულად კლავჭიდის ფედერაციას როგორც იქნა გავაკეთეთ სერიოზული ბიუჯეტი, როგორც იქნა. რამე თუ აი აქ არის ბატონი ვახტანგი, რომელიც არის კლავჭიდის პატრიარქი, ერთად ვაკეთებდით ამ საქმეს 50 წლის განმავლობაში, ჩვენ თვითონ დავდიოდით უკაპიკოდ, უფულოდ, ასეული ათასობით და მილიონები გვაქვს ნაშოვნი და დანახარჯი აი ამ ფედერაციაზე. კი ბატონო, თურმე ჩვენ ვიყავით 2015 წლამდე ბედნიერები. დამტკიცდა ბიუჯეტი და დაიწყო ფუთფუთი. ვისი მხრიდან? თქვენ გიორგი არეშიძე ახსენეთ, ეს ძალიან სერიოზული ბრალდებაა, ბატონო სოსო. მივალთ. 2015 წელს ერთ მშვენიერ დღეს აი აქ ბატონი დათო ბრძანდება პარლამენტის წინ, მე პარლამენტის წევრი ვარ, ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე და ეწყობა მიტინგი. დათოს და ბიჭებს ეუბნები ლერი ხაბლოვია, შოთა ხაბარელი, თემურ ხუბულური. ხმამაღლა არავის არ დავლაპარაკები ვარ პირიქით, ამხელა ბიუჯეტი გაკეთდა და რა ხდება? ნუ მე მითხრეს, რომ რაღაც ჭორის დონეზე რო იყო გიორგი არეშიძეო, რაღაცაო და დაურეკე ბატონ გიორგის და მითხრა, რომ ამ ბიჭებთან მე საერთოდ არაფერი არ მაქვს საერთო. ნუ ახლა შიგნით ჩვენ ადამიანის გჯერავს შენ და როცა გელაპარაკება და გეუბნება და ეთყობა დაავიწყდა, მე ამის შესახებ ძალიან ბევრი რაღაცა ვიცოდი და ფორმულის მიერ გაკეთებული სიუჟეტი, რომელიც 2 თვის წინ გაკეთდა გიორგი არიშეიძე, როგორ აღიარებს თავისი პირით, რომ ეს ბიჭები, რომლებიც მე იქ მიწყობდნენ აი ამ მიტინგებს, ესენი ჩემი მეგობრები არიანო. და მეცაც გეტყვით, ეს მთელი ეს წლები გრძელდებოდა, მე ხმას არ ვიღებდი, იმიტომ რომ ვიღაცებს მე ანგარიშებს უწევდი. მაგრამ მე არ ვიცოდი, ხო იცი, როცა არ იცი დანამდვილებით. და კაცმა აღიარა თავისი პირით, რომ ესენი ჩემი მეგობრები არიანო. ანუ რა გამოდის ბატონო? ლერი ხაბელოვი როცა რა გამოდის ახლა? გეტყვი, მოგახსენებ დამამთავრებინე. ლერი ხაბელოვი ახსენეთ თქვენ? დიახ. ეხლა მე ლერი ხაბელოვი არ მიხსენებია? ფორმულას აქვს ასეთი ინფორმაცია, რომ ეს ფორმულას აქვს, შეიძლება პეტრე იყო, პავლე იყო, ან ვახტანგი იყო. აქედან მეუბნები ბატონ კახი კალაძეს. დიახ. შემხვდეს? ძალიან კარგად იცნობს იმ ადამიანს? მივა
და ეთქვის, რომ რა შემომითვალა მე გიორგი არეშიძე, ვისით სოსორო მართალია იურიდიულად ყველანაირად, მაგრამ ტელევიზიები ჩვენს ხელთა და გავაშავებთ. გიორგი არეშიძე გითვლით ამათ? ამას მითვლის გიორგი არეშიძე. აი ამ ყველაფრის მერე ხდება, აი ამ სიუჟეტების და თქვენ როცა უსმენთ ამ ადამიანებს, ვინც ახლა ტელევიზიით გამოდიან, ესენი არაფერს არ წარმოადგენენ ფედერაციაში, ყველანი გარიცხულები არიან. და რატომ არიან გარიცხულები? განთავისუფლებულები და ტიტრებს უკეთებენ, ვითომ მოქმედები არიან. წვნელები. ვინ გაათავისუფლა ისინი? მე გავანთავისუფლე. ამაში გედავები. ჩვენ მივიღეთ, ბატონი დათო აქ არის, პარლამენტში მივიღეთ კანონის სპორტის შესახებ. იქ გარკვევით წერია, რომ ადამიანს არ აქვს უფლება იმუშაოს, თუ მას არ აქვს სათანადო განათლება ან სერტიფიკატი. 2017 წლიდან დღემდე არსებობს ოქმები, სიტყვიერი გაფრთხილება და დავნიშნე, მე ჩვეულებრივად დავნიშნე გამგეობის სხდომა, სადაც იყო, რომ უნდა ვილაპარაკო ცვლილებები, ამათ განთავისუფლებაზე არისო ლაპარაკი. მიიღეთ კვერცხები. მაგრამ მომწერეს წერილი, აი აქაა წერილები და წერია რა, შენ თუ ჩვენ გაგვანთავისუფლებ, ვიტყვით, რომ ჩვენ ფულს გაძლევდით შენ. წერილებია. და შანტაჟესაც. მაშინ მე ის გამაკლია სოსოჯაჭვილიანი შანტაჟს დაიქვემდა ბაროს. და ხდება რა? იმ დღეს მოდის ერთ-ერთი რევაზ ლუტიძე, ამათი მეგობარი, რომელიც გამგეობის წევრია, არ შემოდის, ატეხეს ერთი აყალმაყალი გარეთ, მე ჩავატარე, გავრიცხე ესენი და იმედი ჟურნალისტი მელოდება დილიდან საღამომდე, რომ აიღოს ინტერვიუ. გამოვედი, მივეცი ინტერვიუ, რომ ჩატარდა გავანთავისუფლე ამისა და ამისა და ამისა და ამის და ამის საფუძველზე და სიუჟეტს არ უშვებენ. ეხლა თქვენ დააკავშირეთ ჩვენსკენა ტელევიზიები და ჩვენ გავაშავებთ ამას. მე ხდება მეორე გამგეობის შეკრება, სადაც უნდა განვიხილოთ კიდევ რაღაც საკითხები და აი ახლა წარმოიდგინე, ვიღაცა მინისტრია, ქალაქის მერია, ატარებ იმას, რა ქვია, და ვიღაცები შემოواردებიან, წყალს და გასხამენ, თავში ჩაგარტყამენ, რა ქვეყანას ვაშენებთ ჩვენ? რა ქვეყანას ვაშენებთ? და წინ მოუძღვება რუსთავი ორი, კარებში შემოواردნენ და მაიმუნებივით დახტოდნენ. ანუ მედია, თქვენ ამბობთ, რომ მედია თქვენ წინააღმდეგ მომართა ხელისუფლება? ეს არის თქვენი ხელისუფლებამ კი არა, არეშიძემ შემომითვალა. აი, არეშიძე კავშირშია ხელისუფლების მაღალ ეშელონებთან, თუ ის დამოუკიდებლად მოქმედებს. ის არის კახა კალაძის ცოლის ძმა, მერი საქმეში თქვენი აზრი. ისიც რა, კახი კალაძეს ერთი თვე ურეკავდი, რომ შემხვედროდა. დიახ. შემხვედროდა, ერთი თვე ურეკავდი. და როცა ვერ გამონახა, დაკავებულია ქალაქის მერია, მაგრამ მე თვითონ ამ გუნდში ვინ ვარ? ვინ ხართ? როგორ ვინ ვარ? 2012-იანელი ვარ მე. დამფუძნებელი. ჩვენ თავი გაქვს გაწირული იმისთვის, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს და მთელი ისა, რა ქვია, მე ვინ ვარ? და ამ დროს რა ხდება? რა ხდება? ვერ შევხვდი? ურეკავს ერთი ადამიანი, შეხვდიო. ურეკავ, ისე უარს მეუბნება, რაღაცაო მომწერეო, უარს მეუბნება და ერთ საათში ვგებულობ ჩემ ცოლს, როგორ დახვდნენ. დახვდა ვიღაცა, მასკაში იყო, ბნელდებოდა, ადგილი, ყველაფერი. არავინ არ მოსულა. მესამე დღეა დღეს, თქვენ წარმოგიდგენია? არავინ არ მოსულა. მიუხედავად იმისა, რომ საჯარო განცხადებები. საჯარო განცხადებები და რომ დაიდო ეს ყველაფერი, რაღაცა სადღაც და რაღაცები დაიბლოკა. და მე მინდა რომ ეს ყველაფერი იყოს საჯარო. როცა ლაპარაკობენ იმაზე, რომ ეს დამნაშავია, ეს გასაგდებია, მე რომ იურიდიულად არ ვიყო მართალი, აქამდე ესენი რას მიზამდნენ, იცით?
გაგათავისუფლებდნენ მინიმუმ. კი არ გამანთავისუფლებდნენ, ვირის აბანოშია მაკოფინებდნენ თავს. ანუ თქვენ ახლა ამბობთ რომ და რა სიძახია? ეს ანური ბრძოლა. ბოდი, ბოდიშით რა სიძახიან ესენი? ჩვენ სასამართლოში რომ წავინდეთო, სასამართლო დითხანს გაგრძელდება უკეს მე. ანუ გეუბნებათ პირადად ვინმე? არა, ეს სპორტსმენები ისინი რა ქვია ეს, გაგდებული ხალხი. წარმოგიდგენია? ხალხი ელოდება წლობით ამ სამართალს, არა? თქვენ შემოგითვალეს რომ არჩევნებამდე უნდა წახვიდეთ ბატონო სოსო. გეტყვი, არა, როგორ გეკადრებათ? მე საერთოდ არჩევნები სანამ არ დამთავრდებოდა, მე ხმისამომღები არ ვიყავი. მაგრამ შეეხენ ყველაზე წმინდას. მე უღლეს სამი შვილის დედას. მე მაგათ დედებს აუფეთქე. ბატონო სოსო. ხო. ბატონო სოსო მოგიწონეთ. ხო, აუფეთქე. მაყურებელი დედებს. სადარიან? მესამე დღეა სადარიან? რატომ არ გამოდიან? მე აქედან ვეუნები, კახიკალაძეს ვეუნები და კიდევ პრემიერ-მინისტრს ვეუნები. შემხვდით. და მე გეტყვით და გაგარკვევთ საქმეში. ეხლა რა შეეხება დეტალები? უამრავ რაღაცაზეა სასაუბრო აქ. ისეთ რაღაცებზე შეიძლება აქ რა ხდება, ნახეთ. ვეტერანები ხარში დაუდგნენ ამათ. მოდი დავსვათ კითხვა, ვინ არიან ეს ვეტერანები? საურ ცხადაძე არა? გამოვიდა რაღაც კომენტარი გააკეთა. საურ ცხადაძე. საურ მე არ მინდოდა ამის ლაპარაკი. შვილიც იყო ასევე. ყველაზე ვილაპარაკებ, ყველაზე ზაურ. ფულებიც გადანაშაულებენ თანხების არასრულობას. კი, გეტყვით, ზაურ. მე ლაპარაკი არ მინდოდა აი ამ თემაზე. რამე თუ ზაური აი აქ ზის ვახტანგი, ზაური უნდა აგვერჩია ფედერაციის პრეზიდენტად 2014 წელს. მოდის ერთი მაღალჩინოსანი და მეუბნება აი ამ კაცს, არ მინდოდა ამაზე საუბარი, მაგრამ უკვე ზედმეტებში აი ამ კაცს თქვენ არაირჩევთ. ვინ არის ეს მაღალჩინოსანი? გეტყვი, რატომ მეთქიდა? 10 წლიანი თაღლითობის მუხლი აქვსო. და გამახსენდა მე სააკაშვილის მთავრობამ როგორ დაიჭირა თაღლითობაზე ზაურ ცხადაძე. ქუჩაში ათრიეს 200 მეტრი და ამაზე მე გავაკეთე განცხადებები და პირველი დაჯახება სააკაშვილთან იყო აქედან ჩემი. რას კადრებთ მეთქი? აი ესო მერერა თუ დამნაშავია, რას აპაზურებთ მეთქი? მისი მეუღლე ახლა მიყურებს. მაკა მაგრად გაფასებ, მაგრამ რა ვქნა ძმაო? და მეუნება მოიტანა გაზეთები, სატელევიზიო გამოსვლები და იძახის. ყველა მისი ამხანაგი დაიმალა სუყელაო. შენო რა გმირი, რა მაგარი ყოფილხარო და ეს შვილებს უნდა დაუტოვო და შვილიშვილებს რომ აი მაგალითი როგორი უნდა ხო და როგორი უნდა იყოს კაციო? ხო და შვილიშვილებს მე ისიც მოუყვენ ბაბუა როგორი ყავდა. ეხლა დანარჩენი ვახტანგს გადავცემ სიტყვას. ვინ იყო მაღალჩინოსანი და გადავდივარ სხვასთან? როგორ? რომელი? ვინც გითხრათ რომ არაირჩიოთ. რამდენ შვილობა აქვს? გამახსენა რომ არ შეიძლება ამის დანიშნა, იმიტომ რომ როგორ ეხლა პირობითი აქვს ადამიანს და ხო და დანარჩენები კიდევ იქ ვეტერანები ვინც არიან. ეხლა არ მითხრათ თქვენ და თუ თქვენ პრეტენზიას ამაზე განაცხადებთ, მოხვალთ აქ ჩემთან, დავჯდებით და გავივლით. საროჩკების ქურდობაზე სახელს და გვარს არ ვიტყი. ვახტანგმა იცის, მუხლებზე რომ ვიდექი, მანჰეტენზე სოსო ჯაჭვლიანი და პოლიციას უმტკიცებდა, რომ კლეპტომანია გთხოვთ გაანთავისუფლოთ მეთქი ეს ადამიანი და მე დამცინოდი თქვენ მუხლებზე როგორ ვედექიო და მაგას კი არ ვედექი მუხლებზე, საქართველოსთვის ვედექი მუხლებზე, რომ კისერი არ მოგჭროდა და მესამე იყო კიდევ იქ დახტოდა ვირთხასავით და ის მიუნხენში მსოფლიო ჩემპიონატზე დილას მომიყვანეს და მოპარვაზე იყო რაღაცა დუხები და რაღაცები მოუპარია. და ეს ხალხი მელაპარაკებდა, მე ახლა ისა რა ქვია. კარგით.